ბატონო. ბატონო კაცო. თანამშრომლები გაფრთხილებულები იყვნენ, ამასაც დაგავშველო, თვის ბოლოს იქნებოდა ხელფასი 23-ის ნაცვლად. კი, როგორ არა. გაფრთხილებული. ყველას ეცნობა აბსოლუტურად? ბატონო? ყველას ეცნობა აბსოლუტურად? არა, ნუ ახლა წერილობითი არ დაგვირიგებია ჩვენ, მაგრამ საერთოდ ეს აქსიომაა, რომ თვის ბოლოს უნდა ჩაირიცხოს ხელფასი. მაშინ ვცემდით ადრე. ესე იგი, დროზე ადრე ვცემდით და 23-ში. ხო. ერთი კვირის შემდეგ არა. ერთი წუთით ხაზინაზე გადასვლასთან დაკავშირებით გახდა ეს აუცილებელი, რომ ჩაირიცხოს თვის ბოლოს. არა ხო, მაგრამ თანამშრომლები რავი პრობლემა და მითო მოგვართეთ ჩვენ და მითო გითხარით ეგ. ხო მე არა, თქვენ ხომ გაგეფრთხილებთ ახლა მე რო ველოდები ერთი კვირით ერთი არა, კვირით. ახლა ვინც მოვიდა და იკითხა, მეუბნე ამდენ ადამიანს როგორ ჩამოვლით და სხვა ვეტყვით და იცი. კარგით, ეხლა გაიგეს და მითო გითხარით. კარგით.